მოგესალმებით ყველას. ეს არის ჯიმხანა. დემეს კლუბი ატარებს ამ ჯიმხანას. აქ გვაქვს ტრასა. მიახლოებით Red Bull-ის ნაირი ჩემპიონატი იქნება დღეს. რომელსაც შევხვდებით უკვე გასტიკერებულები. ხო და ნახოთ ეხა ბრიფინგი დაიწყება სულ მალე და შევეცდებით გავარკვიოთ როგორ უნდა ვიაროთ და რაში უნდა ავიღოთ ქულები. თუ არხი ჯერ კიდე არ გაქვთ გამოწერილი, ეხლავე გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი კარგი სიახლეები. მიშო ხო გახსოვთ ყველას? მოკლედ ეს არის მაგის მანქანა, ადრე ვლოგებში განახეთ თუ გახსოვთ და ეხა მაჩვენებ და რა კაი რაღაცეებს უყურა ეს quick release-ები დააჭირე იქითას. და ესე ამოდის პირდაპირ რა. ძალიან კაი, აქ ბურთია და აცენტრებს მე ზემოდან და კონსტრუქცია ძალიან მარტივია. ბაშბარ ზავაწყობთ, ლამაზად როგორც ხვირი არის, ხა ესე ჟესტის ხელოსნები ხო არ ვარ? ბაშბარი ლამაზად. ესეთი როჟა. ძალიან კაია, ეს მაგრად გამისწორდა. მთლიანობაში რა, ვინც არის ეს არის სილვია ეს 14. აა კოუ ზენკი იყო თუ კოუკი? ოფიციალურად. აა ოფიციალურად ზენკი იყო სვიანაძის ხელში. ხო. მე კოუკაც ჩამაბარამე და მე კოუკი გადავარ რაღაც. აა გასაგებია. ხო. მოკლედ დისკი ვიცი რომ თქვენს თვალში მოგხვდათ, მაგრამ ეხა უბრალოდ აი ამ შეჯიბრისთვის დააყენა ეს მცირე დისკი რა, ისე როგორც ვიცი, წინაყენდება და ზუსტად ავსებს, ხო? ესენი? აა, ხო, ხო, ნუ ესე ვერ გავიგეთ. დაყენებული. აი, ასე გავიგეთ. ხო, კი. აა, XXR-ებია, ხო? აი ეს რაც. აა, კი ბატონო. ხო, ფლიანობაში კაი ტიპი იქნება. ცხვირსაც მივხედავთ, მალე. ფარები გააქვს? ფარებში მინდა იმენა გავაკეთო ატრაჟატელები, ტუმანიკები, ციმციმი, ყველაფერი, აი მოძრაობდეს და ეგეთი როჟები მეგობრო. იმენა ქართული ფარესაც გასაპირებ. მე ფიზ გადავაკრე ისე რომ არც კი შეეწყოს რომ ანაცნობია ეს. მიშოს ეგეთი რაღაცები ძალიან ეხერხება, სხვათაშორის ჩემი ეს 15-ზე. მიშომ გავკეთა ფარები, მე მგონი განახეთ და ძალიან ლამაზია რა, ძალიან კაი ტიპია. ეჯერები ძრავში არაფერი გამიკეთებია, არც კი გამიდეცხია. ხო, ეთქობა, ნიჩიო, ეგ არის. გუში ღამის 4-ზე მოვიდი კოლექტორების აწყობა სულ ეგ მოგერვა. აია, მიშო, რავი, მომწონს. ვიცი რომ ეხა ბევრი ვერაფასებს ამ ვიც რო ის არის, რა ქვია, არებს გარეშეა, მაგრამ გამიჯერეთ ბევრი აქ უკვე ნაშრომი და ძალიან მალე მოვა კარგ ვიძზე. ასე რომ მაგითო წარმატებები შენ. ასევე მოგესალმებით, სანდრო ხადავშიკი. ხადავშიკი არა, ნასტროიშიკი. როგორ უნდა ვთქვა ნასტროიშიკი? აუ, რასა? რაშვე? კლავ. რასა რომ შვები? მე რანაირადი ყურები. ნუ ხარ ეგეთი ბიჭო შენ და. გაიწიე მეთქი. ჩვენი ტრასა არის ეს, ნახე. აი ხა ამ დროშებს გაწევენ. და სტარტი არის, არ ვიცი ხედავთ თუ არა, აი ბოლოში არის ერთი ბოჭკა. და იქიდან ვიწყებთ რა. ნუ მიახლოებით დავიმახსოვრე დანარჩენს. დანარჩენს გავარკოთ რა. ერთი ვარჯიში მოგდა, მაგის მერე უკვე დავლაგდებით საკაიფოდ. როგორ უნდა ვიაროთ და უშუალოდ რო გაივლი, მე უფრო აზე მომიხარ რა. ტრაის ტრაექტორიის. შემოვიპარეთ, ეხა სანამ გამაგდებენ მეულდას რა დაიმართა განახებთ უცბად. მეულ, რამე გჭირდება? აა? რამე გჭირდება? გავაგონოთ რომელმე იქამდე. აა, რული საიდგას. უკეთესკი. აკეთ მოუღერულეთ და უკეთესკი თუ ტრაქტორმა ლაპა შეუძოს, ოდნავ წამოწიოს და დანარჩენი ხელით ვნათ. მიდი მოუღე. დაგვაღამდება. მოუღევიო. ლამაზია. ო, ისინი არ გავიმართა. ხო, მივხვდი.
კაი, მოდი გადავხედოთ ერთ ის სხვა მანქანებს. აი ჩვენი სილვია. მათა შორის მოყვარულებს გამოდიან თამამად. ასე რომ არ შეგეშინდეთ ვისაც გამოსვლოთ კიდე თხოვნით ესეთ ივენტებზე. თამამად შეგიძლიათ მოსინჯოთ. ბედი. Little Joe. ეს არის დრიფტერების დამახასიათებელი ნიშნები. ხშირად თავებთ ხოლმე ეს. აღონ ამბოლო დროს ჭკუა ვისწავლე და ამეებს შიგნით უშვები ხოლმე, რომ გარეთ აღარ გამოშდეს. აი სუიანას მანქანა 5-დან 0. აა ტურბო, დამხელა ტურბო უყენია. მშტი არეთ, მაგრამ ცოტა აკლია. ვიკლეთ. სტარტი არის აი აქედან, აი. ეს არის პირველი, ანუ აი მას წეს ვარტყავთ, მე მოვდივართ. აი სამრეცხაოებში ვძრებით. მე გაზგაყრელი მივდივართ 11-ს ეძახიან, აი იქ. აა ესეთი ფიგურა, გადავდივართ აი სულ ბოლოში ბურთი რო კიდია თუ ხედავ. მანდ. მაგის მე შევდივართ გარაჟში, აი იქ არის გარაჟი, გარაჟიდან გამოდივართ აი ამ ორ საბურავს ვუტყავთ წრეს. ორ საბურავს არა, შუაში ვძრებით უფრო სწორად რა. და შუაში რო ვძრებით, მე გამოდივართ აი აქ, აი. ისე გამოვდივართ აქედან, აი ეგ შემოვდივართ. და აი ეს არის საფინალო დონატი, ასე ვთქვათ, სადაც უნდა დავარტყოთ ორი წრე. წინაზე მეშლებოდა ერთ წრეს ვარტყავდი. მე კი თვითონ წესი შეცვალეს და ერთზე გადაიყვანეს, მაგრამ დღეს არ უნდა დაგოუწყლეს, რომ ორი წრეა დასარტყამი აუცილებლად. თუნც არიცით, მე და დავითა ვართ ერთ გუნდში. გუნდელო, როგორ ხასიათზე ხარ? დაშვები. ტრასაზე ფიქრობ შენც თუ არა? ეხა მანქანების ეტაპს აკურთებოდი რა? აა რა საკურდებოდი კონკრეტულად? პრობლემები ქონდა გუშინ კვალიფიკაციაზე და ცოტას და დისკვალიფიკაციას აიღავდა მეულდა. რა სიზახტი? რა საკურდებოდი და უკანა ბაზა თითქმის ყველა საკ ისე როგორც წინ. ანუ საბურავებს შორის დაშორება რა, წინას და უკანას. ხო. უკეთესია, როგორც მივხვდი დრიფტში, რომ მე ბევრი რაღაც მოусინჯე, სიმართლე გითხრა, მაგასთან დაკავშირებით და იდეალური ვარიანტი ჩემი აზრით არის, როდესაც წინა კალია ბაზა ანუ საურებს დაშორება არის ოდნავ განიერი ვიდრე უკანა. ოდნავ განიერი. ყველაზე მართვადია მაშინ. შენ როგორ არის? ეგრეა. თუ გაფსოს ადამიანს ხო? სხვაობა დისკებზე ძალიანაა დამოკიდებული. რამოდენიმე დისკის სეტაპი მაქვს და გააჩნია რა დისკს დავაყენებ. ეხა ეს არის 8.5 J და უფრო რომელსაც ხმარობ ხოლმე იმას ოფსეტი სხვა აქვს. ანუ უფრო გარეთ არის გამოწეული დისკი და 9 J-ია პახოდოთ. ანუ ეს არის კიდენია, ხო წინ? წინას მიყენია და უკანა. და უკანა, ხო? კი. უკან საერთოდ უფრო დიდი იყენია. 5.3 მიყენია უკან. ორი ცალი სპეისერი მაქვს გადაბმული. აჰა. სხვა შორის ჩინურ სპეისერებს ვინც ერჩით, ნორმალური ხარისხის სპეისერი, ხო, თავარია არ ანუ სუ დაჭერილი უნდა იყოს, რა შეამოწმეთ ხოლმე უბრალოდ, რომ არ დაიწყოს ყანყალი, თორემ ისე არ წნდება. ჯიგულად არის, რა ვიცი, შენი როდ მშობს. 5-დან 0, ბრატ. გაგრას ჩაეტევა. და მე რა кай ტიპია, ო, თორ გადავ. ის ტრიფტერები რაღაც კაიად გვწ ვეძებთ ხოლმე რომ იქიდან დავაკვირდეთ სხვები როგორ დადიან და დაიმ დავმოსწოროთ ტრაექტორია. მაგარი აფასნეტები შეგვეთქო მარში რაღაცა ჩაიწერ უეჭველით. აი ჩვენი დროც მოვიდა, მე ულდას მერე ვართ ჩვენ, ეხა გავამზადებთ მანქანას, გავახურებთ და საბურავების გასახურებელი გვაქვს. მე ულდას მერე ვართ, ხო? და სტარტი აღებულია მეულდ მელაძემ. რა თქმა უნდა, აგრესიულად ივლის რო ყოველას. მეორეც იდეალურად აიღო აბა. ძალიან მართავს მესამე. პატარა შეხება არა უშავს. მაინც მიწდა, მაინც მიწდა. და პარეხი ძალიან კარგია მეუბნაძე. გადავედით ფინალურ სექტორზე. ეს რა თქმა უნდა დიდი გამოცდილება აქვს.
კედელთან ჩადგომით და მეორე ფინალური აკორდი დაუდ მევაძე ერთ-ერთი საუკეთესო გარბენი დღეს ეს უკვე ტოპ ლიგაა რა თქმა უნდა კიდე გვაქვს წინ გასვლები. ხო ერთი პრობლემა რაც არის ის არის რომ ყველაფერი ავიღეთ საერთოდ. ვაფშე ყველაფერი იდეალურად გავაკეთეთ. ერთი რაღაცის გარდა ეს იყო სტილის პრობლემა რა, იცი რა, აი ტურბინიანზე ხო უნდა ამოვარტყა ცეპლენია და ეს ამორტყმები ეტყობა მანქანას აშკარად, აი რომ ამოვარტყავ, მანქანა რესკატ მიდის რა. ხო, რა. ალექსანდრე ხეროდინაშვილი. გადაიღო პირველი მაქსიმალური აგრესიული ძიების გარგია გუთი გარგა დაიღო და როგორც დაიღო ძალიან გარგია ძალიან კარგია გუშტე სტილი კარგია და მეტამ წორი ფინალური აკორდი ალექსანდრე ხეროდინაშვილი ავიღეთ 120 ფულიდან 125 ფულ ანუ 5 დაგვაკნა 5 ფულა დაგვაკნა მაქსიმალური ფულამდე და ნუ მესმის კიდევაც რა იდეალური გარბენის გაკეთება ძალიან რთულია, მაგრამ მე მგონი ჯერჯერობით პირველ ადგილზე ვარ. ჩალიკა დადის კიდე ძალიან მაგრად. აი ეს 92 თან მანქანა ძალიან ლამაზი ყავს და რა ვიცი. აი მოკლედ შევხვდები კიდე ცოტა ხანში და მოგიყვებით ყველაფერს. გვაქხოვებ შენ აპარატს. ა? სანო. ო აბა. ეს გუნდიც ესეთი უნდა ყავდეს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა, რომ როდესაც გარბენს მორჩები წყნარად შვით გონებაზე დაждდე და იფიქრო რა შეცდომები დაუშვი და იფიქრო ტრასაზე თუ რა ხდებოდა იქ და შეძლებს და გვარად გამოასწორო ყველაფერი. ამიტომ კარგი გუნდი ძალიან მნიშვნელოვანია რა. ჯიგრები ხართ. ფინალი ალექს ხეროდინაშვილი. კარგია. არ არის წაქცეული არც ერთი ბიჭკა, ძალიან კარგია. ალექსანდრე ხეროდინაშვილი. ესე იგი. და მე მეკონა ვერ დაინახავთ მერაფს, მაგრამ ვერ ხედავდი. ინას არგილოს. მადლობა, მადლობა. ჰა. მე მგონი კარგად ვიარეთ ეხა. შეცდომები არ დაგვიშვია. ნახოთ საბოლოო ქულები ჯერჯერობით არის, მაგრამ გული კარგს მკარნახობს. ნახოთ როგორ დამთავრდება ყველაფერი.
ისე მართლა სილვიას დიდი მადლობა, იმიტომ რომ ბოლო წამს გადაცდა რემენი და საჭე გამიმაგრდა და ვერც გავაგრძელებდი მაგის შემდეგ მოვაწეობს რა. შევხედოთ რა იქნება. ქულებს არ ამომე სურპრიზი. აა, ოკეი, გასაგებია. ქულებს არ იძახიან როგორც ჩანს ჯერჯერობით და ალბათ გამოაცხადებენ. ყვალისთვის იქნებაო. ანუ ვაზი ხარ რა გათვალა რომ სამ დიპლომს დააწერა რა სახელი და გვარი და პირველ ადგილს არ დააწერა და ზემოდან დაატო რომ არავინ არ დაინახოს. Ha ha ha!